მოვაკილე, მომიყვანე. ხმაური და დაპირისპირება საყდრისის ტერიტორიაზე ოპოზიციური პარტიების გამოჩენას მოყვა. მას შემდეგ, რაც დმანისის გადარჩენის ფონდის წევრებმა RMG-ის ტერიტორიაზე შესვლაზე უარი მიიღეს, მათ შლაგბაუმის გადალახვა ძალის გამოყენებით შეძლეს. მოგვიანებით კომპანიის ხელმძღვანელებმა პარტიების წარმომადგენლებს და მედიას საყდრისის ტერიტორიაზე შესვლის უფლება მისცეს. ოპოზიციის დმანისში ჩასვლის მიზეზი ის 16 ჰექტარი მიწა გახდა, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ აუქციონზე გამოიტანა. აღნიშნული მიწით დაინტერესებულია RMG Gold-ი. პარალელურად რამდენიმე დღის წინ აუქციონზე 14 ოპოზიციური პარტიის ფონდიც დარეგისტრირდა. მათ ტერიტორიის მონახულება მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც მიიღეს ინფორმაცია, რომ RMG Gold-მა უკვე დაიწყო სამუშაოები. კომპანია ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს. რუკას ვეღარ ხედავენ, ვერაფერს ვეღარ ხედავენ, თვალები აღარ აქვს. დაეხურათ, ჩვენ ბოლომდე მივიყვანთ ამ საქმეს, აუქციონში მონაწილეობას ვიღებთ, აუცილებლად გავყვებით ბოლომდე და აი ამ ნაგვის გატანა მოუწევს აქედან RMG Gold-ს. ისინი მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ჩვენ ამ ტერიტორიაზე არ მოხვედრილიყავით. ეს ტერიტორია უკვე მათ ნაგავსაყრელად აქციეს, აქ უკვე მიმდინარეობს სამუშაოები და იცოდეთ, ეს არის ტერიტორია, რომელიც ჯერჯერობით არ არის მათი საკუთრება და რომელიც აუქციონშიაც ჩვენი ფონდი დმანისის გადარჩენისთვის იღებს მონაწილეობას. ეს არის უკანონო საქმე. მიანობა რომელსაც ახლა აგებწევა ეს კომპანია. ეს თომაში შეყვანის ეს არის მართლაც ხატოვანი მცდელობა და ჩვენ ახლა ამ პოლიტიკურ დაპირისპირებაში და ამ პოლიტიკურ ბატალიებში ჩართვას არ ვაპირებთ. აი ეს ტერიტორია არის. თუ თქვენ მე მეტყვით რომ ამ ტერიტორიაზე რაიმე საქმიანობა ხორციელდება, მე მზათავა რომ წავიღო სიტყვები უკან. დღის განმავლობაში ვითარება საყდრისის საბადოზე კიდევ რამდენჯერმე დაიძაბა. მორიგი დაპირისპირება იმ ტერიტორიაზე გაგრძელდა, სადაც ოპოზიციის მტკიცებით RMG Gold-ის სამუშაოებს უკანონო დაწარმოებდა. თავად ბრალდებების მხარის განმარტებით კი ეს ტერიტორია მათ იჯარით აქვთ აღებული. ორიენტაციით რომ მოსაუბრობ. რას არ აქვს მნიშვნელობა უშენ? ეს არის აგე რა. ეს როგორ შემოხაზულია? რას ნიშნავს მე? როგორ შემოხაზულია ეს მითხარი ის რა? რას ნიშნავს რუკის მასშტაბი? მითხარი. არა, არა, გამეცი პასუხი კონკრეტულად თუ ხარ სპეციალისტი. არა, არა, არის პრობლემა. ხო, მითხარი. დაპირგეთ. აგე ის სანაყარო. რა არის სანაყარო? ეს იტყუები, ეხლა ეს სანაყარო არა, ესაა სამსხროვი. იტყუები არის, რა ზესაუბრო, ბავშვი არა. გინდა დრონი ავწეროთ ახლა. დრონი კი არაციო და ეხლა შენ მოიყვანე. ექსპერტთა ჯგუფი. აი ჩვენი წერტილი სად გავარ. ნახე. აი ზუსტად ეს ტერიტორია არის გამოცხადებული. აი შენი სანაყარი. ადგილზე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებიც შევიდნენ, რომლებმაც სპეციალური ხელსაწყოებით ტერიტორიის აზომვითი სამუშაოები ჩაატარეს, რის შემდეგაც განაცხადეს, რომ სამუშაოები RMG-ის მფლობელობაში არსებულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს. რის საპასუხოდაც ოპოზიციამ განაცხადა, რომ როგორც სამინისტრო, ისე კერძო კომპანია მართველი გუნდის ინტერესებს იცავს და ამიტომ მათ უნდობლობა გამოუცხადა. თელხაზე შევიდა ზარი, რომელმაც თქვეს, რომ გადამოწმება უნდათ იმ მიწის ნაკვეთის, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ფონდების სააგენტოს გამოაქვს იჯარით. შესაბამისად ჩვენი თანამშრომლები ამოვედით აქ, რადგან ვაჩვენოთ კონკრეტულად იჯარით გასაცემი მიწის ნაკვეთი, სად იწყება, სად მთავრდება. რაზედას განგუცხადეს მეორე მხარემ, რომ ხვალ ამოვლენ და თავისი GPS-ებით გადაამოწმებენ ასევე ამ წერტილებს. მოკლედ დღეს მოკლედ უარი განაცხადა. აქციის დასრულების შემდეგ პოლიტიკოსები და საყდრისის გადარჩენის ფონდის წევრები ბოლნიში ჩავიდნენ და ადგილობრივებს შეხვდნენ. მათ მოსახლეობა საინფორმაციო ბუკლეტებით გადასცეს და მიაწოდეს ინფორმაცია, თუ რამდენად სახიფათოა RMG Gold-ისთვის დამატებით 16 ჰექტარი მიწის ფართობის გადაცემა. ხვალ აუქციონის დასრულების შემდეგ ხდება ცნობილი, ვის გადაეცემა იჯარით 16 ჰექტარი მიწის ფართობი. დმანისის გადარჩენის ფონდის წევრებს თუ RMG Gold-ს. საყდრისი უძველესი ოქროს მაღარო იყო, სადაც 5400 წლის წინ ოქროს მოიპოვებდნენ. მათ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი 2006 წელს მიენიჭა. 2013 წელს კი კულტურის სამინისტრო მოუხსნა. ამას მოყვა ის, რომ კომპანია RMG-მ, რომელიც ამ ტერიტორიაზე ოქროს მოპოვების ლიცენზიას ფლობს, 2014 წელს ააფეთქა და ოქროს მოპოვების სამუშაოები დაიწყო. საყდრში აღმოჩენილი არტეფაქტები დღეს ეროვნულ მუზეუმში ინახება.